სულ ცოტა ხნის წინ ქართულ მედიაში ოთო ფოლადაშვილისა და ანა ახვლედიანის სასიყვარულო ურთიერთობის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა. თუ ჯერ კიდე ვინმე ფიქრობს, რომ ეს მხოლოდ ჭორი იყო, ამ ამბის სიმართლეში ოთო ფოლადაშვილის სოციალურ გვერდებზე გამოქვეყნებული სურათებიც მოწმობს, სურათს კი თან წარწერა დაურთო: ჩემი ანი. როგორც იცით, მოდელი პროექტს ეკვამენ ვარსკვლავებში მონაწილეობდა, თუმცა ამჯერად პროექტს არასაკონკურსო დღეს გამოეთიშა. ანა ახვლედიანი ცეკვის შესრულების პირველივე წელს უხერხულად დაეცა და წამოდგომა ვეღარ შეძლო. მან ვერაფრით მოახერხა ცეკვის გაგრძელება. მის საშუალოდ მისული ჟიურის წევრის გოჩა ჩერტკოევის დახმარებით ცეკვის მოედანი დატოვა. აი საინტერესოა მოდელს პროექტში ვინ ჩაანაცვლებს.